მას აი ახლა სტუმრობს ძალიან საინტერესო ანსამბლი, რომლის სახელწოდებას გახავთ დრუშიონი და ასევე ჩვენთან გარდა ამ ანსამბლისა იმყოფება ანსამბლის ხელმძღვანელი ქაბოტოს შორენა ჩოლოგაური. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ცოცხალი შესრულება იქნება გადაცემის ფარგლებში. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის და მოგესალმებით. მეც ასევე მოგესალმებით, ძალიან მიხარია ეს მგესტუმრად, აი ძალიან ბევრი ხართ და რაღაცა თვალს უხარია და ყურს გაუხარდება დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ რამოდენიმე სიმღერა შესრულდება ცოცხლად ჩემი განაცემის ფარგლებში და ეს ყოველთვის საინტერესო არის, ხოლმე ყოველთვის საინტერესო მსგავსი სტუმრები. როგორ განწყობაზე ვიმყოფები და როგორ შევხვდი 2018 წელს პირველ რიგში, ეს არის ჩემთვის საინტერესო. კეთილი განწყობით, ჩვენ ვართ ანსამბლი დროშიონი და რამდენი წევრისგან შედგება? 15 წევრისგან. 15 წევრი. დიახ, 10 გუნდის მომღერალი ყავს, 5 ინსტრუმენტალი. მოდი ჩვენ მოგიყვებით, რატომ გქვია დროშიონი? აი მაინტერესო. ეს სახელწოდება ნიშნავს სალოცავად მიმავალი ხალხი, ვისაც ხევისფერი ან ხატის მსახური მიუძღო და დროშით. ეს გახლავთ არსი, რასაც მოიცავს დროშიონს და ვცდილობთ, რომ ჩვენი ერთობით ქართული საქმის კეთებით დავაფასოთ და ღირსეულად ვატაროთ ეს სახელი უფრო სადიდებლად და ერთად. დღეს 15-ვე არ არიან, ხო? დღეს 15-ვე არ არიან. არის, ხო, ახლა უცბად რომ გადავიდეთ. მოვასწარე. გასაგებია, ესე იგი 15 წევრისგან შედგება ანსამბლი და მე მაინტერესებს როდი შეიქმნა ეს ანსამბლი, მოხდა რა რაღაცა. ანსამბლის დროშიონის ჩამოყალიბება დაიწყო 3 წლის უკან, რომელიც აღმოჩნდა საკმაოდ რთული, რადგან ეს მოიცავდა არამარტო პროფესიონალი მომღერლებისა და მუსიკოსების მოძიებას, არამედ იმ ადამიანების, რომლებიც ამ სახელის ქვეშ დადგებოდნენ, ასე ვთქვათ, უხელფასოდ. მხოლოდ პროფესიონალური თვალსაზრისით, სავსე ენთუზიაზმით. გასაგებია. Ну, ეს იყო ალბათ შექმნის პერიოდში და ეხლა რა ხდება? ამ ეტაპზე მე მინდა გითხრათ, რით გამოირჩევა ანსამბლ დროშიონის რეპერტუარი. დროშიონს გამოარჩევს რეპერტუარი, რომელიც არის ყველასგან განსხვავებული, სრულიად ახალი სიტყვა, არამარტო მუსიკალური ფორმატით, არამედ ტექსტებითაც, ტექსტები, რომლებიც და ვისეკუთვნის ძირითადად. ეს ტექსტები გაჯერებულია ქართული სულისკვეთებით და წარმოადგენს ძალიან დიდ სულიერ საზრდოს დღევანდელი და მომავალი თაობისთვის და ზუსტად აი ეს ტექსტები ეკუთვნის მამა იოსებ ხოხონიშვილს. გასაგებია. ანუ 3 წლის წინ თქვენ ჩამოყალიბეთ ეს ანსამბლი, მე როგორც მივხვდი, ხო, და თქვენ შეარჩეს 15-ვე წევრი ამ ანსამბლის. როგორ ხდებოდა მათი შერჩევა? სხვათა შორის მინდა გითხრათ, როცა ძირითადად ხდება ხოლმე, ხო, სხვადასხვა ანსამბლებიდან გადმოყვანა, რაღაცა შერჩევა, იგივე პროფესიონალ რთულ პირობებში გვიწევდა ჩვენ აი ესეთი ქართველების მოძიება, ხო, მომღერლების, სამწუხაროდ მოგვიწია ჩვენ ბევრ მომღერალზე უარის თქმა იმის გამო, რომ ვერ შესძლეს ჩვენი რეპერტუარის მღერა, იმდენად რთულია. სირთული აისახება რაში, რომ ჩვენ გვაქვს 5-6-ხმიანი სიმღერები, მოდი დავიწყებ ამით, რომ ჩემი შემოქმედება შეიძლება დავყო ორ ნაწილად. პირველი ნაწილი ჩემი შემოქმედების, რომელიც მაქვს ადრეულ ასაკში დაწერილი, ეს გახლავთ და უკვე ქართველ მსმენელმა კარგად იცის და იცნობს, ხევსურეთო, ხევსურეთო, დილამთებს დასინებია, შავლები, წაწალი, ჩემი მთები და ველები, აი ჩემი შემოქმედების მეორე ნაწილი კიდე უფრო მეტად განსხვავებულია. ეს არის 5-6-ხმიანი სიმღერები კლასიკა ფოლკში, აი თუნდაც დავიწყოთ ქართლის მატიანეთი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ სიმებიანი კვარტეტისა და ხალხური საკრავების სინთეზით. ასევე გააგრძელე საქართველოს ისტორია, შენუკდავი ხარგმირო. და ამ ყველაფრის ავტორი ბრძანდები თქვენ. დიახ, მინდა გამოყო, დიახ, მე მინდა გამოყო ჩემი ლირიული სიმღერებიდან ერთი კოცნა მუსიკალური მელოდიურობის თვალსაზრისით. ასევე მინდა განსაკუთრებულად აღვნიშნო წმინდა ნინო, რომელიც გახლავთ აკაპელა და ჩვენ მუშაობთ ამ ეტაპზე ამ სიმღერაზე და მალე ჩავწერთ, გვექნება სტუდიური ჩანაწერი. ძალიან საინტერესო რეპერტუარი ქონია ანსამბლს დროშიონს და იცით რა მინდა გითხრათ ზუსტად, აი
ამ სიმღერებმა მოითხოვეს ამ ხელა გუნდის შექმნა და ზუსტად ამან განაპირობა დროშიონის ასეთი ფორმატი და სახე. გასაგებია. კარგი, რიგის პირველი სიმღერა რომელი იქნება, რომელსაც აი ახლა ცოტა შეგისრულებთ? მამა იოსების ლექსი ამღერებულ სიმღერას. ეს არის ჯაბაასი ფშაველი კაცი.